მოგესალმებით ამიგოებო, ჩემი სახელია რეზერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ მორიგ story time სტილის ვიდეოს ჩემ ჩანელზე. დღეს ამ ვიდეოში ვილაპარაკებ გარკვეულად იმ საკითხებთან დაკავშირებით, თუ როგორ კარგავენ ადამიანები თავის ხიბლს და როგორ კარგავენ ადამიანები, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის რწმენას და როგორ კარგავენ ადამიანები თავის შეიძლება ითქვას სულს გადატანითი მნიშვნელობით. დღეს მე მინდა ვილაპარაკო ადამიანებთან დაკავშირებით და ადამიანების ცხოვრებასთან დაკავშირებით. ისეთ საკითხზე, რომელზეც მართლა ძალიან იშვიათად მინახავს საერთოდ ადამიანები ლაპარაკობდნენ განსაკუთრებით ონლაინში და ზუსტად მაგას მინდა შევეხომე, იმიტომ რომ დღევანდელი ადამიანები, ხო, აი, რაც შემიხედავს, ძალიან ხშირად გამიგია ეგ თემა, რომ ხალხი ლაპარაკობს ხოლმე, რომ ადამიანები რაღაცნაირად რობოტებად არიან, გამიგეთ? გადაქცეულები უკვე რა. გეგონება ყველა რაღაცნაირ გზაზეა დაპროგრამებული და ყველა მაგ გზას მიყვება, ხო? აი, მოდი ვთქვათ მაგალითად, იღვიძებ კონკრეტულ დროს, მოდიხარ სახში, მერე გადიხარ სადღაც, მოდიხარ, იძინებ მეორე დღეს იგივე, შემდეგი კვირა იგივე, შემდეგი თვე იგივე და ერთი სული გაქვს vacation-ი მოგივიდეს ან day off-ი, რომ მთელი დღე ეგეც საწოლში გაატარო, ხო ხდები და რაღაცას უყურო რა. რაც რეალურად ცუდი არ არის. ყველა ადამიანის ცხოვრება უმეტეს შემთხვევაში ეგ არის. და დღეს იმიტომ არ ვარ აქ მოსული და იმიტომ არ მინდა ვილაპარაკო ამ ყველაფერზე, რომ გითხრათო ეგ ცუდია, ხო ხდები რა, ანუ მესმის რომ ეგ ძალიან ნორმალური არის ბევრი ადამიანის ცხოვრებაში. მაგრამ დღეს რატომაც მინდა ვილაპარაკო და რატომაც მინდა ამ თემაზე ვილაპარაკო, ეგ არის თუ მე თვითონ რამდენჯერ მინახავს ცხოვრებაში, რომ ფრჩხილებში ადამიანს თავისი სული და თავისი ხიბლი დაეკარგოს. ჩემი აზრით პირადად რატომაც არის ცხოვრებაში ყველა ადამიანი უნიკალური, ყველა ადამიანი მნიშვნელოვანი და ყველა ადამიანი გამორჩეული, ნუ ყველა ადამიანისთვის სხვადასხვა ადამიანზეა საუბარი, მაგრამ ზოგადად რო ვილაპარაკოთ რა, ეგ არის ყველა ადამიანი არის განსხვავებული, ხო ხდები? გინდა ადამიანის ინტერესები აიღე, დამოკიდებულება, შეხედულება ბევრი რაღაცის მიმართ, ხოლო თუ ამ ადამიანს რაღაცა ისეთი აქვს, რამაც შეიძლება შენი ინტერესი მიიქციოს, უფრო და უფრო გაინტერესებს ეგ ადამიანი, გამიგე? უფრო და უფრო გინდა რომ გაიცნო, როგორია, რა მოსწონს, რა უყვარს, რითი ერთობა და ასე შემდეგ, კაროჩე. ხო და ჩემი აზრით ზუსტად როდესაც აი მაგ ადამიანობას არა, უფრო აი მაგ უნიკალურობას ხო ხდები ადამიანები კარგავენ და უკვე იმ გზას მიუყვებიან, რომელიც როგორც ყველა ადამიანის ცხოვრება არის, ხო, ეგეც ცხოვრებაზე ჯდებიან, როგორ გითხრა, ადამიანის საინტერესო როდის არის, იცი, როცა ლიანდაგიდან გადავა, გამიგე? თორე ლიანდაგზე რომელი ადამიანის ცხოვრებაც მიდის, ყოველ შემთხვევაში ცუდი არა, მაგრამ ძალიან მოსაწყენი მეგონა მე პირადად. რას გულისხმობ ამაში და რატო ვლაპარაკობ ამაზე? მთელი ჩემი ცხოვრება, რაც ძალიან ხშირად მინახავს, გინდა დიდ ადამიანებში, მაგრამ ძირითადად პატარებში, ხო? ძალიან ხშირად მინახავს, როდესაც ადამიანები უარს ამბობენ იმაზე, რაც უყვართ და ტოვებენ იმას, რაც უყვართ, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი აკეთონ, რაც გონიათ, რომ სწორია, ან რასაც ეუბნებიან, რომ სწორია. მაგალითად, ძალიან ხშირად რაც მინახავს არის ყველა ადამიანისგან, აი ბევრი ადამიანისგან რაც გამიგია, გინდა გოგოებისგან, გინდა ბიჭებისგან, ქართველებისგან, უცხოელებისგან, ხო? ძალიან ხშირად ესეთი რაღაცა გამიგია ადამიანებისგან, რომ აი დავანებე თავი, იმიტომ რომ ხო ხდები, აი სწავლისთვის უფრო მეტი დრო მქონოდა. დავანებე თავი, იმიტომ რომ ეს ხო ხდები უფრო მეტი დრო ამას ჭირდებოდა რა. ძალიან ხშირად მინახავს ადამიანები, როცა ტოვებენ, იკიდებენ ფეხებზე ფეხბურთს, იმიტომ რომ გონიათ, რომ ეგ ტყუილი დროის ხარჯვაა. იკიდებენ ფეხებზე იმას, რაც უყვართ, იკიდებენ თავის passions, ხდები? თავის ხიბლს, თავისი ცხოვრების აზრს, გამიგე? ბევრი ადამიანი ვინახავს, ვისაც უყვარს ხატვა, გიждდება ხატვაზე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ იცის, რომ მომავალში ხატვა არანაირ ფულს არ აშოვნინებს, თუ რაღაც საოცრება არ არის, ხო, ეგ ადამიანი და მაგის ტალანტი, ტიპი იკიდებს ფეხებზე, ხდები და იმას მიყვება, რაც გარანტირებულ ფულს მისცემს, ხდები ცხოვრებაში. და დღეს ზუსტად აი მაგაზე მინდოდა ლაპარაკი რა, როდესაც ადამიანები მაგ შეცდომას უშვებენ, ჩემი აზრით, ეგ ადამიანი, ხო? გეგონება აი სულს გლიჯავს, გაიგე? თავის თავს, ან აი გეგონება ცხოვრება ეგეთ ადამიანს სულს გლიჯავს რა. და ზუსტად მაგითო, ვინც პატარები ხართ, ან ზუსტად მაგითო, ვინც დიდები ხართ, ამ ვიდეოს უყურებთ, მე აქედან შევეცდები, რომ გადატანით მნიშვნელობით ჩემი ლაპარაკით ის სული დაგიბრუნოთ, ხო ხდები, რაც ცხოვრებამ კაიხანია წაგართვათ, ან რაც შეიძლება წაგართვათ რა. მე ეგრე მგონია, რომ ადამიანი განსხვავებული რატომაც არის, ეგ passion, რაც შენ გამოძრავებს ნებისმიერი საკითხის მიმართ. მაგალითად, ვინც არ უნდა უყურებდეს ამ ვიდეოს, ხო? გიორგი გქვია, რავი, რა სახელიც არ უნდა გირქვას, ბიჭი იყო, გოგო იყო, ხო? შენ ხვარი რაღაცა მიზანი, რაც გამოძრავებს, ხვარის რაღაცა, რაც გიყვარს. ეგ შეიძლება ხატვა იყოს, ცეკვა იყოს, მუსიკა იყოს, სიმღერა, სპორტი რაიმე, ხო? და სახში გეუნებიან, რომ უნივერსიტეტში რო ხარ, ან უნივერსიტეტის სასახლეში როცა გადახვალ, ან სკოლაში, როდესაც აბიტურიენტი ხარ, ხო, ან რაღაცა ეგეთი, გეუბნებიან შენი მშობლები იმას, რომ ეგ უნდა დაამთავრო, ეგ უნდა დაიკიდო ეგ და რაღაცა ისეც უნდა მიაწვე, რასაც
ჭირდება ხვდები ეგ დრო? არა და ეგ ეგრე არ არის. დამიჯერე რა. აი ნუ რასოდეს ნურც ერთი ადამიანი ნუ დაუშვებთ მაგ შეცდომას, რომ თუ არ სიტყვი იმაზე რაც გიყვარს, თუ არ სიტყვი იმაზე ვინც გიყვარს და შენ საქმიანობას რაღაცა რაზეც შენ passionate ხარ ხო ხვდები რა და შენი мотиваცია არის, შენ განგასხვავებს ხო ხვდები სხვა ადამიანებისგან და შენ შენად გაქცევს, გამიგე? აი რაღაცა რაც გიყვარს, ეგ არასოდეს არ უნდა დათმო და არასოდეს დანებდე მაგას. თუნდაც ეგ ადამიანი იყოს ან რაღაცა, ხო? იმიტომ რომ შენ თუ მაგას დანებდები და შენ თუ იმ კვალზე წახვალ, რასაც ყველა ადამიანი აკეთებს, ჩათვალე მთლიან შენ ხიბლს დაკარგავ ადამიანი, გამიგე რასაც ვამბობ? გულისხმობ იმას, რომ ისეთი საინტერესო და ისეთი განსხვავებული აღარ იქნები, როგორიც აქამდე იყავი. ხო ხვდებით რასაც ვამბობ? როდესაც ადამიანი, კაროჩე, უარს ამბობ იმაზე, რაც გიყვარს და იმას აწვევი, რასაც ყველა აკეთებს, ან რაც ნორმალურია, ეგ მესმის ეხა, მე რო ჩემ პატარა დას, პატარა ძმას, ან ადამიანს ვინც მიყვარს რჩევას, ნათესავს მაგას ვაძლევდე, მეც ვეტყოდი ლოგიკურია, რომ რაღაცა ისეც დაუთმოს დრო, რაც დაეხმარება, ხო ხვდები, რომ უსაფრთხო მომავალი კონდეს, გარანტირებული მომავალი კონდეს, მაგრამ ასევე ვეტყოდი იმას, რომ ისაკეთოს რაც უყვარს, გამიგე? ისაკეთოს რისთვისაც უღირს ბრძოლა, რისთვისაც უღირს ცხოვრება, იმიტომ რომ შენ შეიძლება ფული გქონდეს, შეიძლება ჯანმრთელიც იყო, შეიძლება ყველაფერი გქონდეს ცხოვრებაში, მაგრამ ბედნიერი არ იყო, რატო იცი? იმიტომ რომ მაგ ყველაფრის გასაკეთებლად დრო ისეთი დრო და იმდენად მნიშვნელოვანი დრო დახარჯე და იმდენად საჭირო ახალგაზრდობა, რომ შენ მთელი ცხოვრება არაფერი არ გაგიკეთებია, ის რაც გინდოდა, ის რაც გიყვარდა. ზუსტად მაგითო რამდენჯერ გინახავთ, რომ ხალხი 40 წლის ადამიანები იწყებენ რაღაცა ახლის სწავლას, ან რაღაცა ისეთ რისი გაკეთებაც ბავშვობაში უნდათ, იმიტომ რომ გეგონება რაღაცამ დააკავა, ხვდები ეგ ადამიანები და ზუსტად მაგას ვამბობ რა, რომ თუ ადამიანს რაღაცა გიყვარს, თუ ადამიანს გჯერა რაღაცის და გინდა მაგ რაღაცისთვის ბრძოლა, ხო? არ უნდა დაივიწყო ეგ. არავითარ შემთხვევაში გამიგე, იმიტომ რომ შენ დაკარგავ შენ ხიბლს, შენ დაკარგავ შენ რწმენას. აი, მოდი მაგალითად გიყვარს ფეხბურთი. იგივე მაგალითი, ჩემ მაგალითი მოგიყვანოთ, ხო? ბავშვობაში ჩემთვის ფეხბურთი იყო ყოველთვის ყველაფერი რა. აი, რო თქვა ჰობი, აი ანუ ადამიანებზე და ცხოვრებაზე ლაპარაკს თავი დავანებო რა. აი, რო თქვა ჰობი, ხო? გეფიცები, ყველაზე სწრაფად რაშიც გადის დრო არის, როდესაც ბურთთან ვარ მე მარტო. აი შემიძლია ღამის 10 საათზე, 9 საათზე შემიყვანო სტადიონზე და ღამის 5 საათამდე, 7 საათამდე ელემენტარული ბურთი ისევ კენწლო, რომ 1-2 საათი მეგონება რომ გავიდა წვეჩი მეტი არა. არ ვიცი რანაირ დღემდე ეგრე ვარ რა. აი ამ ზაფხულს, გასულ ზაფხულს მომივიდა ეგეთი რაღაცა, რომ სოფელში ვიყავი, კაროჩე, ბიჭები სტადიონზე იყვნენ და ყველა გარეთ გავიდა, ხო ხვდები რაღაცა, ანუ სტადიონიდან გავიდნენ, ეგ ტერიტორია დატოვეს და ჩემპიონში პროსტა ბურთის სტადიონზე დარჩა, იყო რა და ანუ შევედი, კაროჩე, და ბურთის კენწლა რო დავიწყე, ხო? ოპა, აუკენწლ თავიდან 5, 10 ნენელა წამოვიდა ეს მოგონებები, გამახსნედა რაღაცეები და ხო ხვდები, ანუ ეს საათი, რამდენიმე საათი ისე გავიდა, რომ მეგონა 15-10 წუთი იყო გასული. რამდენიმე საათის მერე ბიჭები რო შემოვიდნენ, მეთქი ვა, ნიკუ შენ კიდე აქ ხარო და მეთქი რო დავფიქრდი, მრავი, მეთქი ხო რა, ხო აზე ხარ და ბიჭო, ანუ ამდენი ხანი აქ იყავი ესე მარტო და მეთქი ვერც გავაანალიზე, გამიგე, დრო რა მალე გავიდა, იმიტომ რომ იმდენად ისევ გზნობდი ბურთთან თავს, როგორც აი სახლში, ხო ხვდები რა? ხო და ფეხბურთს თავი დავანებოთ, თქვენ შეიძლება რაღაცა სხვა გიყვარდეთ. შეიძლება გიყვარდეთ მუსიკა, მოგზაურობა, ეხა ყველაფერი რაღაცა სირთულესთან ასოცირდება, განსაკუთრებით მოგზაურობა, რა თქმა უნდა. მაგრამ საერთოდ ადამიანს, ოდესაც რაღაცა გიყვარს, ხო? ეგ შეიძლება იყოს როგორც თქვი, ხატვა, მუსიკა, რაიმე სახის სპორტი. ეგ არ უნდა დაივიწყო, გამიგე? იმიტომ რომ ეგ რაღაცა, აი სიტყვაზე, მოდი ვთქვათ, როდესაც შენი მეგობრები, ადამიანები, ვისაც უყვარხარ რაღაცაზე ფიქრობენ, ხო? აი მოდი ვთქვათ, შენ ხარ გიო, ხო? როდესაც ფიქრობ ამ გიოზე, ანუ რა გიდგება ადამიანს თვალწინ რა? ყოველთვის ყავს ეს გიო, რომელსაც უყვარს რაღაცა სპორტი, რაღაცას აკეთებს, რაღაცის მიმართ passionate არის, ხო ხვდები და ეგ ცეცხლი ამოძრავებს, გამიგე? და ეგ ცეცხლი ანთია. ხოლო როდესაც შენ უარს ამბობ წლების განმავლობაში იმ ყველაფერზე, რაც შენ გიყვარს და რაც შენ გამოძრავებს და რაც შენ passionate-ს ხდის, ხო კაროჩე? და ანუ აი რაღაცა გეგონება იქ ცეცხლი ადამიანში ქრება, გამიგე? და ზუსტად ეგ არ მინდა მოხდეს მომავალ თაობაში, ან ზუსტად ეგ არ მინდა მოხდეს, ეგ არ მინდა ხო ხვდები ყველა ადამიანში მოხდეს რა, ხო და მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი რამდენი წლის ხარ. შეიძლება ადამიანმა ჩათვალო, რომ აი 25 წლის ხარ, ვა, ეგ ყველაფერი დამთავრდა და აღარასოდეს აღარ მოხდება რა. ან 20 წელი თუ ვა, 20 წელის ვარ და მე დამთავრდა, გამიგე? ანუ არასოდეს არ არის გვიან რომ ითამაშო ის სპორტი, რაც გიყვარს, ნუ გასართობად რა თქმა უნდა, თორე ხა პროფესიონალურ ზონაზე არ მომბობ რა. რაღაცა თუ გიყვარს ადამიანს, რაღაცა თუ გაბედნიერებს, ხო? ეგ შეიძლება როგორც გიყოს, ხატვა, მუსიკა, სიმღერა, ნებისმიერ რაღაცა, ხო? და იმას რომ შეიძლება დედაშენი გეუნებოდეს, აი შვილო, ხო არ ჯობია რომ ეხა სწავლის თემაში, მოდი ვთქვათ, უარი თქვა რაღაცაზე, ხო? მოდი ვთქვათ, ჩოგბურთზე დადიხარ, ან ფეხბურთზე დადიხარ, ან კალათბურთზე, ხო? ან მუსიკაზე.
არასოდეს არ თქვა უარი იმაზე რაც გიყვარს დამიჯერე თუ დამიჯერებ რა იმიტომ რომ ეგ უარის თქმა იმაზე რაც გიყვარს როგორც თქვი შენში ამ მარადიულ და განსხვავებულ ცეცხლს ჩააქრობს რაც შენ იმად გაქცევს ვინც ხარ და განსხვავებულს ხდის ყველა იმ ადამიანისგან ვინც არის კაროჩე შენ გარშემო და ჩემი აზრით ეგრეა რა ანუ ყველა ადამიანი უნდა იყოს რაღაცის მიმართ ხვაზე ხარ ფეშენეთ რა რაღაცის მიმართ ინტერესი უნდა გქონდეს ადამიანს რომელსაც არაფერი არ აინტერესებს ადამიანი რომელიც აი მდორე წყალივითაა ხო ხდები აი ტბასავით არის ხო და ერთად გზზე დგას ეგეთი ადამიანი ყველაზე არა საინტერესო და როგორ გითხრა აი უპერსპექტივო არ მინდა და უწოდო ეგეთ ადამიანს მაგრამ აი ყველაზე აუ ერთ კონკრეტულ სიტყვას ვერ ვიხსენებ რა ერთ-ერთი ყველაზე როგორ გითხრა აი არა მიმზიდველი არის რა პროსტა მიმზიდველი იმაში არ გულისხმობ რა ანუ ბიჭი გოგოს ინტერესის მიმართ ანუ საერთოდ რა აი არასასიამოვნოსავით ხო ხდები საურთიერთოდაც კი ასე რომ არასოდეს არ დაკარგო შენი თავი არასოდეს არ დაივიწყო ის რაც გიყვარს არასოდეს არ მოგწონს არასოდეს არ თქვა უარი იმაზე რაც შენ გამოძრავებს და არასოდეს არ თქვა უარი იმ გულზე იმ ცეცხლზე რომელიც შენ გულში ანთია ეგ შეიძლება როგორც თქვი ადამიანის მიმართ იყოს ძალიან ხშირად მინახავს გოგოებს და ბიჭებს ეუბნებიან ხოლმე რომ აი ხო ხდები დაივიწყე ეს პირადი ურთიერთობები რა დრო შენი პირადი ურთიერთობებია ხო ხდები იმიტომ რომ ხო ხდები ის სწავლას უშლის ხელს ან რაღაცა ეგეთი რას ისურველას ამბობ საიდან მოიტანე ზოგიერთ ადამიანს მაგალითად პირადი ცხოვრება აძლევს იმის უდიდეს мотивაციას ზოგიერთ ადამიანში ზუსტად აი ეგ მაგ ცეცხლს მეორე ადამიანი აღვიძებს რომ მომავალში კარგად იცხოვრონ და ბედნიერად იცხოვრონ ხო ხდები და უნდა რომ უკეთესად ისწავლოს უნდა რომ უკეთესად გააკეთოს დავალებები ყველაფერი და მომავალში წარმატებული იყოს შეიძლება ეგ რაღაცა სპორტი ამოძრავებდეს ხო ხდები მაგ ადამიანს რომ აი როდესაც ფეხბურთს თამაშობს ან მუსიკას მღერის მე ყველაფრის мотивაცია ეძლევა ცხოვრებაში გამიგე ასე რომ როგორც თქვი რა თუ ადამიანი ხარ მშობელი ან მეორე ადამიანი გიყვარს როდესაც ხედავ რომ იმ ადამიანს რაღაცა ამოძრავებს განსაკუთრებით აი შეიძლება მშობლებს ვეთყოდი მაგას რომ აი ხედავ ბავშვს რაღაცა мотивაციას აძლევს ან თუნდაც ვიღაცა ხო ან გინდა გოგოებს გეტყვით მაგას და გინდა ბიჭებს რა როდესაც ადამიანი არის შენი мотивაცია როდესაც ეგ ადამიანი ან ეგ რაღაცა რასაც აკეთებ შენ გულში იმ ცეცხლს აღვიძებს და ანთებს რაც შენ წინ გამოძრავებს ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა და არასოდეს არავის და არაფერს არ მისცე იმის უფლება რომ შენ გულში ანთებული ცეცხლი ჩააქროს თუ გინდა რომ ბედნიერი და წარმატებული იყო აი ეგ იყო რაც მინდოდა მე თქვა ამიგოებო დღეს თქვენთვის და რადგან მინდოდა მელაპარაკა და რადგან მინდოდა ჩემი აზრები გამეზიარებინა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი ეგეთი ვინც თავის დროზე თქვა უარი იმაზე რაც უყვარდა და იმაზე ვინც უყვარდა და დღესდღეობით ძალიან ნანობს რა იმიტომ რომ ეგ დრო უკან აღარასოდეს აღარ დაბრუნდება გამიგე და ეხა თავში ხელებს ირტყავს რომ რატო გავაკეთე ეგო ხო და რომ ხედავ ჩემი ცხოვრებიდან აი სხვა ადამიანების შეცდომებს რასაც უშვებენ და გარკვეულ დონეზე მეტნაკლებად მეც დამიშვია ეგ შეცდომები არ მინდა რომ ხო ხდები ვინმე სხვა ადამიანმა გაიმეოროს ხო და ზუსტად აი მაგ ჩევას გეტყოდით დღეს რა რომ არასოდეს არავის და არაფერს არ მისცეთ იმის უფლება რომ თქვენში ანთებული ცეცხლი ჩააქროს ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა და ისე მგონია რომ ყველა ადამიანის გულში უნდა ენთოს ეგ ცეცხლი და სანამ ეგ ცეცხლი ჩვენში ანთია მაგდამდე მგონია რომ კაცობრიობისგან რაღაცა გამოვა და მაგდამდე მაგ კაცობრიობის და ადამიანობის იმედი კაროჩე როგორც თქვი ყველა ადამიანს ეგ ცეცხლი განასხვავებს და განსაკუთრებულს ხდის რა ნუ ეხლა რა თქმა უნდა განსაკუთრებულ ვიზუალთან შედარებით ხასიათთან შედარებით ეგ ცეცხლი შეიძლება მაგ ყველაფრის ნაწილი იყოს გამიგე ხო და აი როგორც თქვი რომ მინახავს რამდენი ადამიანი ამბობს უარს იმის გამო იმაზე რაც უყვარს იმის გამო რომ ხო ხდები ტიპს გონია რომ თუ რაღაცას გააკეთებს წარმატებული იქნება არა დამიჯერე შეიძლება სკოლას ვამთავრებ ხო სიტყვაზე და მაგ პერიოდში ხარ შეიძლება უარი თქვა ფეხბურთზე და წახვიდე და მიაწვე იმას რასაც გეუნებიან რომ ფულს გაშოუნინებს შეიძლება დაამთავრო ეგ რაღაცა და ბედნიერი მაინც არ იყო რატო იმიტომ რომ უარი თქვი იმაზე რაც გიყვარდა შეიძლება დაშორდე ვიღაცას იმიტომ რომ გეგონოს რომ ეგ ადამიანი კარიერაში ხელს გიშლის გამიგე და შეიძლება ის რაღაცა დაამთავრო და შენზე უბედური არავინ არ იყოს იმიტომ რომ უარი თქვი იმაზე ვინც გიყვარდა ხო და ადამიანები ძალიან სხვანაირად ვართ მოწყობილი ყველა ადამიანი ერთი და იგივენაირად არ მუშაობს ერთი და იგივენაირ მექანიზმზე კი ძირითადად ერთი და იგივენაირები ვართ ყველა ადამიანს ხო ანუ ძირითადად თანხდებით იმაზე რომ რაღაცა შეიძლება გვინდოდეს ან გვიყვარდეს ერთნაირი მაგალითად კომფორტული ცხოვრება ხო სიტყვაზე ავიღოთ მაგრამ ჯამში ხო ანუ ყველა ადამიანის მექანიზმი სხვადასხვანაირად მუშაობს გამიგე ზოგი როგორია და ზოგი როგორი ზოგ ადამიანს მაგალითად პირადი ცხოვრების წარმატებული პირადი ცხოვრება აძლევს იმის мотивაციას რომ კარიერაში იყოს
წარმატებული, ისევე როგორც ზოგს კარიერა აძლევს იმის მუღამს, რომ პირიქით მერე კარიერის მერე ხო ხდები, ანუ პირადი ცხოვრებაც წარმატებული კონდეს რა. ანუ შენ მაგალითად გინდა ძმაკაცი იყო, გინდა უფროსი ძმა იყო, უფროსი და იყო, დედა იყო, მამა იყო, შენ ვერ გადაწყვეტ, შენი შვილი, შენი და, შენი ძმა, ანუ როგორ არის მოწყობილი და როგორ მექანიზმზია, გამიგე? არასოდეს არ უნდა სადო და გადააკეთო ადამიანი, რომელიც გიყვარს, ისე როგორც შენ გინდა, ან აქციო ისეთად როგორც შენ გინდა რომ იყოს, ხო ხდები? ადამიანს თუ შენ შეგიძლია უნდა დაეხმარო იმაში, რომ თავისი გზა იპოვოს და თავისი მიზანი, ხდები? და მე ამ გზის გასვლაში და ამ მიზნის მიღწევაში უნდა დაეხმარო. მე ყოველთვის ეგრე მეგონა და ყოველთვის ეგრე იქნება ჩემთვის. ასე რომ, თუ ხედავთ ვინმეს რაღაცა უნდა შეეცადეთ რომ მაგაზე უარი კი არა თქმა ვინოთ, პირიქით დაეხმაროთ. და როდესაც ხედავთ რომ ადამიანში ეგ ცეცხლი ანტია, მაგ ცეცხლს გაუფრთხილდით, რომ არ ჩაქრეს, გამიგე? იმიტომ რომ ადამიანებს რომელსაც სიტყვაზე უკვე დაგვიკარგავს რაღაცა, ან ადამიანებმა ჩვენ რომელსაც უფრო დიდი გამოცდილება გვაქვს ცხოვრებაში, ხო? ჩვენზე პატარებს ან ჩვენზე გამოუსწელ ადამიანებს უნდა გაუფრთხილდეთ, გამიგე? და უნდა გაუზიაროთ ეგ ჩვენი გამოცდილება, რომ სადაც ჩვენ ფეხი მოვიტეხეთ და სადაც ჩვენ წავბორძიგდით, იმათმა იგივე შეცდომა არ დაუშვან. აი ეგ იყო ამიგოებო, რაც მინდოდა მეთქვა. როგორც თქვი, გაუფრთხილდით იმ ცეცხლს, რომელიც თქვენ გულში ანტია და არავის და არაფერს არ მისცეთ იმის საშუალება და იმის უფლება, რომ ეგ ცეცხლი ჩააქროს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ იმეს რაიმე აზრის დაფიქსირება გინდათ დაბლა კომენტარებში, სული და გულით მოვისმენთ თქვენ აზრს და სიამოვნებით წავიკითხავ ყველა კომენტარს. თავს გაუფრთხილდით და გეოლდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.